მოგესალმებით, მე თამუ ნაუჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ადიგენის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებლის სიმონ პარუნაშვილისა და მისი თანამშრომლების საქმეზე უზენაესმა სასამართლომ გამამართლებელი განაჩენი ძალაში დატოვა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ადიგენის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი სიმონ პარუნაშვილი და ასევე ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ყოფილი უფროსი ჯემალ იაკობაძე არიან. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მათ ბრალი სამსახურეობრივ გულგრილობაში ედებოდათ და ახალციხის რაიონულმა სასამართლომ ჯარიმა 3000 ლარი დააკისრა. ასევე ერთი წლის განმავლობაში თანამდებობის დაკავების უფლება ჩამოერთვათ. ბატონო სიმონ, თქვენგან დავიწყოთ. როგორც ვიცით, ანუ ჩვენ გვაინტერესებს უფრო თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ. როგორც ვიცით, თქვენ უკვე მიმართეთ ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობას იზოლებით განაცდური საათების ანაზღაურების შესახებ. გუშინ შეიტანეთ განცხადება. ასე ახო მამის შესახებ რომ. კი ბატონო, მოგესალმებით. გუშინ ნამდვილად შევიტანე განცხადება 29 სექტემბერს განაცდური საათების ანაზღაურების. დიახ, რამდენ თვეს მოიცავს ეს და თანხა რა რაოდენობაა? სექტემბრიდან იქამდე სანამ უფლებამოსილება ქონდა გამგებლებს, ანუ სანამ არჩევნების შედეგები გამოცხადდებოდა. მანამდე უნდა ყოფილიყავით თქვენ გამგებელი და რამდენი ლარს მოიცავს ეს? ლარს არ ვიცი, არ დამითვლია, თვითონ დაითვლიან, არ ბატონო, თვითონ უგეტყვიან. დიახ, თქვენთან ერთად ასევე ბრალდებული იყო თქვენი ყოფილი მოადგილე რატი ტატალაშვილი, როგორც ვიცით, რატიმაც მიმართა ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობას, ხო? ბატონო, მიმართა, კი. მან მიმართა თანხის ანაზღაურებაზე და თანამდებობაზე აღდგენასაც, იმიტომ რომ ეკუთვნის თანამდებობაზე აღდგენას. თანამდებობაზე აღდგენასაც ითხოვს ის. და რატომ მიმართეთ ადიგენის გამგეობას და დაუშვათ არა სასამართლოს, ფიქრობთ რომ ამ ფორმით დაკმაყოფილდება თქვენი? სასამართლოს მიმართვა ჯერ აზრს ვერ ხედავთ, იმიტომ რომ პირდაპირ წერია თვითმმართველობის კოდექსში 56 წამურში, რომ თუ გამამართლებელი განაჩენი დადგა, დიახ, გამგებელს ან მერს უნდა უნაზაურდეს განაცდური საათები. დიახ. იქ შემთხვევაში თუ გასულია, თუ ვერ აღდგებით თანამდებობაზე, ხო, განაცდური საათები უნდა მინდა. იქ წერია პირდაპირ. ხო, და ამას აღარ უნდა სასამართლოზე კიდე დავა და ახარ. თუ მომივიდა უარყოფითი პასუხი, შემდეგ გადავწყვეტ სასამართლოს საქმე სათუ სხვა სტრუქტურების საქმე არის. ეს გადავწყვეტ ადვოკატთან ერთად. კი ბატონო, რამდენ ლარში ადგენს იძულებით განაცდური თანხის რაოდენობა? ალბათ 18000-ზე მეტი, ალბათ. არ ვიცი მე ზუსტად რა არ დამეთვლია. დიახ, ბატონო ჯამალ, თქვენს შემთხვევაში როგორ არის? თქვენ ხომ არ ითხოვთ სამსახურში აღდგენას და დაბრუნებას? მოგესალმებით. ცნობილი ფაქტია, რომ სასამართლოს განჩინებით, პირველი განჩინებით 2013 წლის 29 აგვისტოს მე სამსახურიდან გადაყენებული ვიქენი საბოლოო შემაჯამებელი განჩინების მიღებამდე. ანუ მე ვთვლი, რომ შემაჯამებელი განჩინება ითვლება 2015 წლის 21 სექტემბრის უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, აქედან გამომდინარე მე ვითხოვ სამსახურში აღდგენას. დიახ, სამსახურში აღდგენას იძულებით განაცდურის? დიახ, მე დღეს ანაზღაურებას არა. დღეს ვფიქრობ მიმართო ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობას განაცდური საათების ანაზღაურებისა და სამუშაოზე აღდგენის შესახებ. დიახ, თქვენ შემთხვევაში დაახლოებით რამდენი ლარი იქნება ეს? ამას იმიტომ ვკითხულობ, რომ ადიგენის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი თქვენ მოგეხსენებათ, რომ არც თუ ისე დიდია და ეს საკმაოდ სოლიდური თანხა იქნება. არ დამითვლია, მაგრამ მე ვფიქრობ ეს იქნება სოლიდური თანხა. დაახლოებით რამდენი? დაახლოებით ალბათ 30000-ამდე. დაახლოებით 30000-ამდე. საინტერესოა, მორალური ზიანისთვის თუ აპირებთ სასამართლოს მიმართოთ? რა თქმა უნდა, ვაპირებთ. ჩვენ უახლოე დროში მანდატ შევიტანთ განცხადება სასამართლოში, უკვე მორალურ ზიანზე და ჩემს ხარჯებზე, რა თქმა უნდა, სასამართლოს უნდა მიმართოთ და სასამართლოზე წავა ჩვენ დავა. ანუ გადაწყვეტილი გაქვთ, რომ მორალური ზიანი? რა თქმა უნდა, მორალური ზიანი უნდა ვედაო ჩვენ სახელმწიფოს. დიახ. და შემთხვევაში განაცხადების ანაზღაურება უკვე ვალდებულია გამგეობამ ჩაგვერიცხოს. დიახ, თქვენ თუ აპირებთ მორალური ზიანისთვის მიმართოთ ბატონო ჯემალ? დიახ, ჩვენ ერთ აზრზე ვართ, ერთად მოვდივართ და ჩვენ ყველა სამთავე მოვითხოვთ ალბათ მორალური ზიანის ანაზღაურებას. მათ შორის რატი ტატალაშვილიც? ჩემი აზრით, დიახ. დიახ, დაკავების პირველივე დღიდან ბატონო სიმონ, თქვენ აცხადებდით, რომ ეს იყო თქვენი პოლიტიკური დევნა და რომ რეალურად დანაშაული არ გქონდათ ჩადენილი.
დღეს როცა თქვენს შემთხვევაში არის ამ ხელისუფლების პირობებში გამამართლებელი განაჩენი დადგა, ისევ ფიქრობთ რომ ეს იყო პოლიტიკური დევნა? რა თქმა უნდა, რაც უნდოდათ იმ დროს ის შეასრულეს, მე თანამდებობიდან გადამაყენეს, ხელი შემიშალეს საარჩევნო კამპანია რომ ეწარმოებინა კარგად წესიერად, და ანუ მე საარჩევნო მე გამგებლის კანდიდატურაზე ღებულობდი მონაწილეობას და მე ვიყავი როგორც ჯავრდებული მაშინ. განაჩენი გამოტანილი იყო და უკვე ახალციხის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება ცნობილი იყო არჩევნებისთვის. რა თქმა უნდა, გამოტანილი იყო და ამის გარდა კიდევ მე გადამაყენეს, მოიყონეს თავიანთი გამგებელი და თავიანთი გამგებელი იყო არჩევნების დროს. დიახ. საპრეზიდენტო არჩევნების დროს. ეს მიაღწიეს. ჩვენზე ანუ მიზანი ეს იყო, მაშინ ფიქრობთ, ხო? მიზანი ეს იყო, ერთ მეორე მიზანიც იყო, რომ მე ალბათ ხელს ვუშლიდი ცნობილი ფაქტია მინარეთის ერთ დროს მოხდა მინარეთის დადგმა და მოჭრის ფაქტი. დიახ, მაყურებელ შევახსენებ, რომ 26 აგვისტოს მოჭრეს მინარეთი ჭელაში და სწორედ 22 დღეს 27 აგვისტოს დააკავეს ბატონი სიმონი. დიახ. და ერთხმა მაშინ ამ ერთი კვირის წინ მე და ჩემი იურისტი ჩაგვიყვანეს მოდულის შენობაში. იქ იყო ჩვენზე დიდი ზეწოლა, ჩემზეც იურისტზეც, სხვათაშორის იურისტზეც, რომ ჩვენ მიგვიღო გადაწყვეტილება და ეს მინარეთი გავუკეთებინა დემონტაჟი. მაგრამ ჩვენ შევეწინააღმდეგეთ, იმიტომ რომ ეს იყო უკანონობა, ამას ჰქონდა თავისი წესი და კანონი. ამის მერე ალბათ დემონტაჟი, ანუ თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება ადგილობრივ თვითმმართველობაში მინარეთის დემონტაჟის შესახებ, ხო, ამას გულისხმობთ? დიახ, შემდეგ. და ჩვენგანო დიდი უარი მიიღე და წინააღმდეგობა შეხვდათ. ალბათ გადაწყვეტეს, რომ ეს მე ხელს უშლიდი თავიანთი ფუნქციები შესრულებაზე, თავის გეგმების განხორციელებაში და თვითონ მე მიიღეს გადაწყვეტილება, თვითონ მე მოხსნეს მინარეთი, დემონტაჟი გააკეთეს და მეორე დღეს დამაკავეს მე. და ვინ იყო, ვისაც შეხვდით, ვისე საუბრეთ მაშინ ბატონ სიმონთან? ვინ იყო სიმართლე გითხრა, სახელები არც მახსოვს, 4 5 6 პიროვნება შედიოდნენ, გამოდიოდნენ. და გვესაუბრებოდნენ, იურისტები ყავდათ ვიღაცა მოყვანილი თავიანთი. ეცინი გვესაუბრებოდნენ ამ თემაზე. ეს დაახლოებით როდის იყო? ანუ 26-ში მინარეთი მოჭრეს. ალბათ ერთი კვირის წინ, 10 დღის წინ, ზუსტად ვერ გეტყვი. დიახ, და ამ დროისთვის უკვე როგორც ვიცით, შემოსული იყო განცხადება, ხომ? ადგილობრივებისგანაც, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ მაშინ როდესაც მინარეთის დემონტაჟი მოხდა, ადიგენის ადგილობრივ თვითმმართველობას დემონტაჟის შესახებ გადაწყვეტილება ჰქონდა მიღებული. ასე არისო? გადაწყვეტილება არ ჰქონდა მიღებული, გადაწყვეტილება რომ მიგვიღო ჯერ ეს კანონები, ჯერ წესები იყო, უნდა გაგებულიყო რაღაცა სტადიები და მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება დემონტაჟზე. ჩვენ ვაცნობთ, უნდა წარმოედგინათ შესაბამისი საბუთები ნებართვაზე, თუ ვერ წარმოადგენენ ნებართვაზე, მე შეიძლებოდა რომ მოხდარიყო დემონტაჟი. ამას დრო უნდა და ამას თავისი წესი და კანონი ჰქონდა. დიახ. რა თქმა უნდა, მაგე ვეღარ მოესწრო, იმიტომ რომ მე დამაკავეს და მე ნერეთის კიდე დემონტაჟი გააკეთეს. დიახ, ისევ მოდულის შენობას რომ დავუბრუნდეთ ბატონ სიმონ, დავუშვათ თუ რას გეუბნებოდნენ, თუ თქვენ არ დათანხმდებოდით იმას, რასაც ითხოვდნენ, გემუქრებოდნენ, ანუ ზეწოლა რაში გამოიხატებოდა რომ ამას მუქარა, პირდაპირ მუქარა არისო, მაგრამ ერთმანეთს ნუ მოვისმინე რომ გადაულაპარაკეთ, ძველი გამგებელია და ხო გითხარით და ასეთი საუბრები იყო და ახლა ჩვენთვის მაგალითად იქ რომ შევიდეთ, ჩაუმართეს ყველაფერი ტელეფონი და არაფერი არ ქონდა, 5 საათი თუ რამე 7 საათი ვიყავით იქ დარტული იყო ახლა ისეთი ისეთ არ პირდაპირ ასე არ უთქვამ თუ არ მოვიდით დაგიჭერთ ან რა ისეთი მუქარი არ ყოფილა და რას ამბობდნენ, აი რატომ უნდა განახორციელოთ დემონტაჟი, რატომ უნდა მოჭრათ იქ მინარეთი, ამას როგორ ხსნიდნენ თქვენთან საუბარში ან რამდენ ხანს გაგრძელდა ეს საუბარი? ეს საუბარი გაგრძელდა ახლა 5 საათზე მეც არ ვიზ აღარ მახსოვს, შეიძლება საღამომდის. დიახ, აღარ მახსოვს მე. და ნუ უკანონო იყო და უნდა მოხდეს დემონტაჟიო და აქ ახლა ანუ მხოლოდ ასე ხსნიდნენ, რომ ეს ადიგენის უკანონოდ იყო აგებული და ამ მიზეზით უნდა მოიწესო. ზოგიერთი ადიგენელი მცხოვრები იყენებდა ამ თემას თავისი მიზნებისთვის პოლიტიკურად, დღეს დასახლდა და ხმასაც აღარ იღებს საერთოდ არაფერზე რა. აღარ უნდა გვერდსახელ დავასახელო. ან გამოდიოდა და იქ ნაციონალებმა მოიტანეს და დადგეს და ნაციონალებს ეზოში უნდა დაუდგათ, ეს შეურაცხყოფელი იყო როგორც მუსლიმანებისთვის ჩვენთვის, ხო? თქვენ ამის შესახებ რომ დაკავებამდე და მინარეთის მოჭრამდე მოდულის შენობაში დაგიბარეს და გთხოვდნენ რომ მინარეთის მოჭრის შესახებ გადაწყვეტილება თქვენ ანუ ადგილობრივ თვითმმართველობას მიიღოთ, აქამდე არ გაგიჟღერებიათ, რატომ არ საუბრობდით ამაზე ბატონ სიმონ? Ну, я вообще, ребята, аж да усов, кითხვა და არც ის მომენტი რომ მითქვა, არ ვიცი მე. მე არც დამიმარავს
Olga nu am văzut că au ieșit, da, ce mi-i urăște că au ieșit, dar e bule, bine, ceva. Deja, rogor picrop, tu ai nevoie de tema imediat, umnișnul lui Orom, da, ușat tu, it hobby, aric nebodam, și să hept, tu ai nevoie de a găsi grebi, ne-a timp, abram. Deja. Ro, ara, tu, la tovarul meu, găsi grebi, ne-am. Aluțim, tu ai respectat, tu ai nevoie de a găsi. Anu, guris, cum opim, asram, tu ai nevoie de a găsi spirul lui Tridan, ma câte bit accent, ima zero, tu ai nevoie de a găsi bai, hop, politicuri. Am asta nevoie, tu ai nevoie de a găsi bai, mohta, im tchel dreb, șirot, sa, sam tchel, ce avea hetisk enigom, omartuli, sruliat medis, urat rebat, da, sa, ma odrtuli, ovitareba, da, am ponzet, tu ai nevoie de a găsi. Im tchel dreb, șirot, sam dreb, da, ca e bulu, ca uida, care tu vrei, am odi, da. Mișe, nu, albat, viga sa moi picraro, albat, am ertit tema gada para, da, meure, sa ne meure, ertsda. Ipa, ertit tema viga da para, ertit mane tema, te rog, rezuna suli, sa he mi ego. Tieh. Ipa, tana. Didi Madloba, თქვენ რას უკავშირებთ ბატონო ჯემალ აი ამ ბატონი სიმონის დაკავებას მასთან ერთად პასუხისგებაში მაშინ კიდევ სამი ადამიანი მიეცა. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ როგორ ხსნით ამას? თქვენ პოლიტიკურს უწოდებთ ამ საქმეს? Საქმის ცვლილებიდან გამომდინარე და საბოლოო შედეგიდან გამომდინარე დამტკიცდა რომ ეს იყო პოლიტიკური შეკვეთა. Ჭირდებოდათ საკვანძო ადგილები გამგეობაში, ისეთი გადაწყვეტი მნიშვნელოვანი ადგილები, რომელიც იყო ვთქვათ გამგებელი, საფინანსო საბიუჯეტო სამსახური გამგებლის მოადგილე და მოიფიქრეს მსგავსი სქემა, რომლითაც გაგვათავისუფლეს გადაგვაყენეს სამსახურებიდან. Რაში ჭირდებოდათ ეს უფრო კონკრეტულად, რომ თქვენ რას გულისხმობთ? კონკრეტულად რომ თვითონ დასაქმებული იყვნენ და მიიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილებები, თავიანთვის სასარგებლო გადაწყვეტილებები. Კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად ეს ამბავი, ეს საქმე რამდენად არის კავშირში და მაშინ გამგებლის დაკავება სწორედ ჭელაში განვითარებულ მოვლენებთან? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ასე ვთქვათ, რადგან პარუნაშვილი არ დაყვამათ, არ დაეთანხმა მათ მოთხოვნას, ამიტომ ასე ვთქვათ, იძიეს შური, თუ ფიქრობთ, რომ სწორედ წინას არჩევნოთ მისი მოცილება ბაუნდოდათ მუნიციპალიტეტიდან? როგორ ფიქრობთ თქვენ, რას უკავშირებთ ამას? ეს დეტალი ამ საკითხთან დაკავშირებით ცნობილი არ არის. ჩემთვის რაც ცნობილია და საქმემაც დაადასტურა ეს, რომ ჭირდებოდათ ადგილების გათავისუფლება, თავიანთი ნებით გამგებელს რამდენჯერმე შესთავაზეს გაჟღერდა ამის შესახებაც, რომ გადამდგარიყო თავის ნებით, არ გადადგა და მიგვაყოლეს ჩვენს გამგებელს ერთი გუნდად გადაგვაყენეს. Da, am tare. Ce etigasul, tamat, ori curdele imune. Tan ce am omitile, am gobitan, romenic, garcine bismere, mașină modiu, da, ce am zis, o lebiro, unde gadam gari, ca uite, am gobitan. Da, hai să le zic, o lebiro, ce s-a hepmind, da, mechit, ha, tia. Asuli, cavi, ara e timo, da, ai să-i tot și naurul, la timo, uite, zogi, se mă uite, nero, unde asuli, cavi, tu ai da, vicere, da, vicere, da, vicere, ce mi-ar categoria lui Uari Mires, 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 ce mi-ar ჩაყარა და წაიღეს და იწყეს ამ საბუთების ქეკვა და ჩხლეკვა და რაღაცის ძებნა. ეს ზეწოლა ხო ჩვენზე? თანამშრომლები 20 თანამშრომელი ყოველ რავი ზოგი ერთხელ, ზოგი სამჯერ, ზოგი ოთხჯერ დაკითხავდნენ და მიყავდათ ყოველდღე ორი მიდიოდა. ყველა საბაბარებდნენ რომ ექნა გადამდგარიყავი და დავიჭერთ. Tiha, nu congratulat cu enze. Șegezlet guitrat, tiha, cu enze, abotro, jahist, europezei, cozetulat cu enze, tiha. Congratulat rom, da, guisahelot, vini, un enze, da, mine, bivinți cu enze, tundat și naurul, ce uite, rogort cu enze, abot modioden. Șegezlet, da, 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 ერთად მუშაობდით მოგვიდაის ვიღაც ახლო იყო თქვა. ვინ გიგზავნიდათ ამ ადამიანებს მისი ძალოვანი სტრუქტურები? ძალოვანი სტრუქტურები. ჩემი დის ოჯახი შევარდნენ, დააწიოკეს ოჯახი, გაჩხრიკეს თბილისში. აი, რახლობით იანვარში რა, ანუ რომელი წლის დაკავებამდე გულის? ხო, დაკავებამდე, დაკავებამდე 13 წლის იანვარში ენგონეს. რა მიზეზით გაჩხრიკეს? არ ვიცი, რა მიზეზით გაჩხრიკეს. ჩემი დის ოჯახი შევარდნენ თბილისში, ასევე მამამთილის ოჯახს მისი სოფელში, სიძის ძმის ოჯახში შევარდნენ და ციხეში სადაც მუშაობდნენ. დიახ. გაჩხრიკეს, სახლში ბავშვები დააწიოკეს, ტირილი შეაშინეს. ჩემი, რავი, რაღაც ჩემი ბედი რომ ვერ ნახეს ვერაფერი, არ ვიცი, რა შეძებდნენ, რაღაც არ ჩადის, ყველაფერია მოსალოდნელი, ხო?
Тех конкретно ткентан винме магалчиносани ту моссула ромсац игиве тундат тховнит уткамс ром ай сджобс танамдебоба датово вин иqo es ай ахалцкеш ერთი магалч танамдеба იყავა შეხვით ერთი 10 დღე ერთი კვირის წინ დაკავებამდე ვინ იყო ეს ადამიანი მაგას შეიძლება კონკრეტი რატომ ყოფამ დასრულდა საქმე და მის გარდა იყო კიდე რომელიმე არა ერთი იყო შემთხვევა რომელსაც თვითონ магалчиносани შემხვდა тех და თხოვა რომ წავსულიყავი, გადასულიყავი სხვაგან, სამუშაოს მაძლევდნენ იგივე ხელფასით, იგივე მანქანით. სათავაზობდნენ. ეგრე არ დაუკონკრეტებიათ. ანუ სადაც მე მინდოდა თქვათ მან ახალციხეში ან თბილისში თქვათ ყველანაირი პირობას მიქმნენ რომ წამოსულიყავი მე. კი ბატონო, დაკავების შემდეგ ბატონო ჯემალ, ანუ უფრო სწორად პასუხისგებაში მიცემის შემდეგ, თქვენზე თუ ხორციელდებოდა ზეწოლა, რომ დავუშვათ ან ბრალი გეღიარებინათ, თუმცა თქვენ პირველ ეტაპზე ბრალს ყველა აღიარებდით, ანუ 4 იყავით პასუხისგებაში მიცებული, პირველ ეტაპზე 3 ბრალს აღიარებდით და ბატონი სიმონი არ აღიარებდა ბრალს. ანუ სასამართლოს მიმდინარეობის პროცესში თქვენზე თუ განხორციელდა რაიმე ზეწოლა? Ну, თავისთავად ზეწოლად, ასე კონკრეტულად რაღაც ზეწოლად ვერ აღვიქვა მე, მაგრამ მიდიოდა ლაპარაკი, რომ ციხის კედლები მოგიჭერს, თუ თქვა გაგიჭirdება და ესეთი რაღაცები მიდიოდა საუბარი, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა კონკრეტულად რომ რაღაც ან ფიზიკური შეხება და რაღაცა ასეთი მსგავსი ზეწოლა არ ყოფილა. დიახ, აი რა ტექსტით მოდიოდნენ თქვენთან, რომ აი რა ჯობია, რომ დაუშვათ აღიარო ბრალი და ასე შემდეგ და სანაცვლოდ იქნება ეს, თუ აი რა ტექსტით მოდიოდნენ თქვენთან ეს ადამიანები, ვინც გესაუბრებდნენ? აი ყო რომ აი ხელი რომ მოაწერე თქვათ, ეს პარუნაშვილმა გთხოვა, თქვათ. გთხოვა, დაგიძახა, დაგავალა და ესეთი დაგებით. აი ესე მოდიოდნენ. ასეთ შეკითხვები მოდიოდა ძირითადში, ანუ სიმონ პარუნაშვილის ბრალის დამძიმების მიზნით. დიახ. მოდიოდა ეს კითხვა, რომ და გვავალებდა, ვთქვათ, რაღაც ტენდენციურობას იჩენდა, ვიღაცის სასარგებლოდ გადაწყვეტილებას იღებდა, თუ მსგავსი რაღაც. დიახ, ანუ თქვენგან ითხოვდნენ იმას, რომ თქვენ მიგეცათ ისეთი ჩვენება, რაც პარუნაშვილს ბრალს დაუმძიმებ და ასე სწორად გავიგეთ? ასე ჩანდა, დაკითხვის მიმდინარეობიდან ასე ჩანდა. დიახ. ა თქვენთან უშუალოდ უკვე დაკავების შემდეგ სასამართლოს მიმდინარეობის პროცესში თუ იყო დაუშვათ იგივე თუ გრძელდებოდა ზეწოლა და ეს შეხვედრები, დაბარებები და ასე შემდეგ? არა, მე დამიბარეს პროკურატურაში, შემომთავაზეს საპროცესო უარი უთხარი, შემდეგ დააბარეს, შემოგთავაზეს განრიდება. დიახ. განრიდება. ვის დააბარეს? მე ადვოკატმა მითხრა ჩემ. დიახ. ადვოკატმა მითხრა, მაშინ ბარდი იმაზე მყავდა. დიახ. უარი მიიღეს შემგან. შემდეგ ახლა არ მინდა გარდაცვლილი ადამიანი, მაგრამ ის ამბობდა, რომ თქვენ როგორ წამოდით განრიდებაზე და პრობლემები არ გექნება და მინიმალურ თანხაში 500 ლარში თქვათ გაგიკეთ, მაგასაც ჩვენ გადავხედეთ, შენ როგორ დაანებებს სასამართლოს თავი და წამოდი განრიდებაზე. ეს პირადად გითხრათ თქვენ მამადაშულმა პროკურორმა, რომელიც თავიდან იყო თქვენ საქმეზე? არა, პირადად ჩემთვის არ უთხოვს, მაგრამ მოგვიტანეს რა ამბავი, გითხრეს დააბარეს. რომ აღოთ გეღიარებინათ თქვენ დანაშაული. ხო, განრიდებას გიკეთებდნენ. კი ბატონო, წინ საარჩევნო წელი გველოდება და საინტერესოა თქვენი სამომავლო გეგმები, ბატონო სიმონ. ხომ არ გეგმავთ საარჩევნებში მონაწილეობის მიღებას, ან რა პოლიტიკური გეგმები გაქვთ? Ну, ჩვენ პარტიას ტელევიზიაშიც გაჟღერდა, ჯერ გვაქვს ის, რომ შევცვალოთ საარჩევნო სისტემა. დიახ. ის გასახული მიზნად ვაკეთებთ ხელმოწერას და ნაცნეს მე გუჩვენებს. დრო თქვენ მაჟორიტარ დეპუტატად ხომ არ შეიძლება რომ იყაროთ კენტი? არა, მომიწვი. ადიგენში? არა, არა, გამორიცხული. დიახ, აუცილებლად მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ, ჩვენ უკვე ბოლოსკენ მივდივართ. ანუ პოლიტიკურად მიიჩნევთ, რომ ეს საქმე იყო პოლიტიკური, ხომ? ანუ ეს იყო პოლიტიკური შეკვეთა. თუმცა ამ ხელისუფლების პირობებში სასამართლო მიიღო უზენაესმა სასამართლომ ზალაში დატოვა გამამართლებელი განაჩენი. თქვენ ფიქრობთ, ბატონო ჯემალ, რომ ანუ ამ შემთხვევაში სასამართლო თავისუფალია ზეწოლისგან და
ისევ ფიქრობთ რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო? რადგან გამამართლებელი განაჩენი დარჩა ძალაში. გამამართლებელი განაჩენი იმიტომ დადგა საქმეზე რომ ჩვენ მართლები ვიყავით იმ თავიდანვე და არც არასოდეს გვიმტკიცებია ჩვენ რომ მართლები ვიყავით თუ არა, ჩვენ ვამბობდით ჩვენ სიმართლეს. სამართალ დაცავი ორგანოები ცდილობდნენ დაემტკიცებინა ჩვენი ბრალებულობა და ვერ დაამტკიცეს და ეხლა სასამართლო რამდენად მიიღებდა გადაწყვეტილებას არასდროს ის სასამართლოს გადასაწყვეტი იყო და სასამართლო მიიღო ის გადაწყვეტილება რაც თავიდანვე ნათელი იყო ჩვენ ვიყავით მართლები და სიმართლე დადგა საბოლოო განაჩენით. კი ბატონო, ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ანუ რადგან გამამართლებელი განაჩენი დარჩა ძალაში საბოლოოდ, ისევ ფიქრობთ რომ ეს ნამდვილად პოლიტიკური იყო ეს გადაწყვეტილება? რა თქმა უნდა, რომ ეს ამ ხელისუფლების პირობებში მოხდა ისევ. დაამტკიცა რომ კიდევ ერთხელ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. ამ ხელისუფლებას რაც უნდა ჩვენს მიმართ გააკეთეს და მიიღეს გივლონდარიძის მეშვეობით. ერთადერთი რაცაც ამბობენ შეიძლება მართალიც ვარ, მეც ვეთანხმები რომ წინა ხელისუფლება ბოლომდე არ მიიყვანა სასამართლო რეფორმა. დიახ. აი ეს სასამართლო რეფორმა ბოლომდე რომ მისულიყვა უფრო ძლიერი ყოფილიყო სასამართლო, ჩემი აზრით გივლონდარიძისნაირი მოსამართლეები არ იქნებიან დღეს, არ იქნებოდნენ დღეს სასამართლოში. აჰა. დიახ. გივლონდარიძეზე იყო შეთავაზები გაკეთდა ეწოლა და ვიტყვი რომ მისი მეუღლე მაგალითად პარტიულ სიაში ჩასვეს და არის დეპუტატი დღეს ასპინძაში ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარე და აქვს 1000-ლარიანი ხელფასი განაღდებული. ეს ჩვენით მოხდა. ჩვენზე რო გამოიტანა გამამტყუნებელი განაჩენი, აი მით მოხდა. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს ბატონო სიმონ, რომ აი სწორედ თქვენ ანუ ეს ვაჭრობა იყო სწორედ თქვენი საქმე. ანუ მაყურებლებს რო განმარტოთ გერგი ლონდარიძე არის ახალციხის რაიონის სასამართლოს მოსამართლე, რომელმაც გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილი თანამშრომლების საქმე. აი ბოდიში ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილი თანამშრომლების საქმეზე. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? თილი სასამართლოს то мемдинарობი დროს აი გივი ლონდარიძე დასინოდა ესეთი მოწმე მოყავდა რომელზეც რომლებიც საუბრობდნენ არა საერთოდ რასაც მეტებდნენ სულ სხვა საქმეზე ანუ არ ყავდათ მოწმეები რომ ჩემ საქმეზე ესაუბრა დასინოდა აშკარა იყო რომ ჩვენ მართალი ვიყავით ხო შემდეგ ახლა რაიონი ჯერ საქართველოა პატარა და თბილისია პატარა და ადიგენი თუ ახალციხე და ძალიან პატარაა ხო და ყველა ყველა ვიღაცას იცნობს ვიღაცას ნაცნობები ყავს და აი იყო ხმები გამოდიოდა ხმები რომ იყო ზეწოლები იყო მაგრამ დადგა მაგრად გივი ლონდარიძე ბატონი გივი ლონდარიძე დადგა მაგრად და არ ემასაკნა მე შემდეგ უკვე სხვანაირად მოგხდა მე სხვანაირად მიუდგნენ შვილით დაემოქეს სამსახურიდან გამოუშვებთ ცოლს და გისაქმეთ დიახ თქვენ აცხადებთ ორი სასამართლო გადაიდო იმიტომ რომ ვერ მოილაპარაკეს ჯერ გადაიდო ორი სასამართლო და მაგ შემთხვევაში მიზეზი იყო რომ პროკურორი არ იყო ახალციხეში და იყო თბილისში და სასამართლო რომ დამთავრდა გამოვიდა 5:30 არ იყო პარკში სანამ ჩამოვიდა ეს სამხრეთის კარიბჭემა გააშუქა მაშინ და დავიდა სულაც რომ პროკურორი იქ იყო მანქანით მოდიოდა ეს იყო მიზეზი და ეს იყო რაც უნდა მიაღწიეს თქვენ მაშინ აცხადებდით და აქცენტს აკეთებდით როდესაც ანუ ახალციხის რაიონის სასამართლომ გადაწყვეტილება გამოიტანა სწორედ მოსამართლის შვილზე რომელიც უშიშროების სამსახურში მუშაობდა მაშინ სამხრეთის კარიბჭე დაინტერესდა ნამდვილად მუშაობდა თუ არა გიორგი ლონდარიძიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში და შინაგან საქმეთა სამინისტრომ ძალიან მოგვიანებით ჩვენ მივიღეთ პასუხი რომ ვასილ ლონდარიძე 2013 წლიდან ნამდვილად მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიკორუფციული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს უფროსის მოადგილის თანამდებობაზე თუმცა სამწუხაროდ ეს პასუხი ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გვიან გვაცნობა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე წარმატებებს გისურვებთ. საინტერესოა დაკმაყოფილდება თუ არა თქვენი მოთხოვნა, რომელთაც მიმართეთ თქვენ შემთხვევაში უკვე თქვენ და რატი ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობას. მე შეგახსენებთ, რომ კვირის აქცენტი სტუმრები იყვნენ ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილი გამგებელი სიმონ პარუნაშვილი და ასევე ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ყოფილი უფროსი ჯემალი იაკობაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.